პარასკევს 1 მარტს რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე Toyota Caucasian გამართა ახალი თაობის Toyota RAV4-ის და Toyota Corolla-ს პრეზენტაცია. ასევე ჟურნალისტები გავეცანით Toyota-ს უსაფრთხოების სისტემას DSS და ჰიბრიდ ტექნოლოგიას. ღონისძიებას დაესწრო საქართველოს და სომხეთის ყველა წამყვანი მედია საშუალება. მოხარული ვართ ქართულ ბაზარს წარუდგინოთ სრულიად ახალი Toyota RAV4 და Toyota Corolla. დარწმუნებული ვართ, რომ ახალი თანამედროვე დიზაინის გაუმჯობესებული კომფორტისა და უსაფრთხოების სისტემის წყალობით ქართველი მძღოლები მალევე შეიყვარებენ ამ ლეგენდარული ავტომობილების განახლებულ მოდელებს. კიდევ ერთი კარგი სიახლეა ის, რომ ორივე მოდელი წარმოდგენილია ჰიბრიდული ვერსიებით, რაც ასეთი პოპულარული და მოთხოვნადია დღეს საქართველოს ბაზარზე. დღევანდელი დღე საკმაოდ საინტერესო აქტივობებით არის გამორჩეული და თითოეულ ჩვენგანს გვაქვს იმის საშუალება, რომ საკუთარ თავზე გამოვცადოთ ჩვენი ახალი მოდელების საიმედოობა და განძლეობა. ძალიან სასიხარულო ის ფაქტი, რომ უკვე ქართულ მომხმარებელსაც აქვს იმის შესაძლებლობა, რომ საქართველოში შეიძინოს ახალი Toyota RAV4 და Corolla უკვე ჰიბრიდული ძრავებით მოგეხსენებათ, რამდენი დიდი მოთხოვნა არის ბაზარზე ჰიბრიდულ ძრავებზე. თუმცა მინდა დავამატო, რომ იმისთვის, რომ შეიგრძნოთ აი ამ მოდელების ნამდვილი ხარისხი და შეძლოთ გამოიყენოთ მისი შესაძლებლობის მაქსიმუმი, აუცილებელია, რომ ავტომობილი შეიძინოთ ოფიციალური დილერისგან. ჩვენ ვიყოფებით რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე, სადაც გვაქვს შესაძლებლობა, რომ გავტესტოთ Toyota-ს ახალი მოდელები. ეს არის Toyota RAV4 და Toyota Corolla. მოდი ერთად გავაკეთოთ ეს. ჩემთან ერთად აქ არის სხვადასხვა მედიის წარმომადგენელი, რომლებსაც აქვთ საშუალება, რომ გატესტონ აი ეს ავტომობილები. აქ არის, რა თქმა უნდა, Toyota Corolla-ს თაობები. ანუ დაწყებული 2000 წლიდან თითქმის 2018-2019 წლამდე მოდელები და ჩვენ გვექნება ყველა მოდელის გატესტვის საშუალება. ახლა გვიწევს რომ გავტესტოთ ახალი Corolla, მოდი ვნახოთ ერთად თუ როგორ ივლის ეს ავტომობილი. ეხლა ვზივართ ერთი და 6 ძრავიან, ბენზინის ძრავიან Corolla-ში ახალი თაობის 2019 წლის მოდელია. დაძურა. აქ ძალიან მაგარი და ნუ ჰიბრიდს განსაკუთრებული, ეს არის ისე ჩუმად დაიძრა. ერთ მარტო საბურავების ხმით თუ მიხვდები რომ დაიძრა. და მუხრუჭი მომწონს ორივე ავტომობილის, აი არც ისე ხისტია, როგორც სხვა მოდელებს ახლა სხვა კონკრეტულს არ ვიტყვი მაგალითად, მაგრამ ზოგს აქ ისეთი ხისტი რომ გეგონება ავით გაიტან იმას აკარემინას, რომ რაც თავარია ერთვება კინეტიკური ენერგია, ასე რომ ვთქვათ, მუხრუჭის დროს იწყებს დატენვას აკუმულატორები და უხეშად რო ვთქვათ, აი მაყურებლისთვის გასაგებ ენაზე, ჩვენ თუ ავდივართ მაგალითად ტაბახმელაში და უფრო მეტ ენერგიას ხარჯავთ, აი ჩამოსვლის დროს მანქანა პირიქით უფრო დაიტენება და აი რეტარდერებზე გადასვლის დროს ძალიან რბილად გადადის ავტომობილი. მე ნამდვილად არ ველოდი ამ ახალი მოდელისგან ამას და მართლა ერთი სული მაქვს ახლა RAV4-ს როდის გავატარებ. ეს თეთრი Corolla არის წინა მოდელი, წინა თაობის, ჩვენ გამოვცადეთ როგორც ძველი, ასევე ახალი მოდელი და შემდეგ მოგვიწევს უკვე კიდე ერთი უფრო ძველი ავტომობილის გამოსვლა. მოდი წავიდეთ ახლა ამ ავტომობილით. ისაც უნდა ამ მანქანის ყიდვა ის არ დავაფრთხოთ, მაგრამ მაინც თუ რჩება, ურჩიოთ რომ უკვე ახალი მანქანა ბევრად უფრო მდგრადია და რა თქმა უნდა მოსახვის შესვლაც ბევრად უფრო კარგი აქვს ამასთან შედარებით. როგორც ხედავთ, მე უკანა სავარძელზე ვარ, ამჯერად ჩვენი მძღოლი მანდილოსანია და როგორც ხედავთ, საკმაოდ კომფორტია უკანაც, ხელის დასადებიც კარგია, ადგილსაც ხედავთ. ახლა მაღალი კომპლექტაციით მე მგონი არ გამოირჩევა ეს ავტომობილი, მაგრამ და აი მე მაინტერესებდა უკან მაინც რამდენად გადახრები, აი მოსახვევში შესვლები და თან იმასაც აქვს მნიშვნელობა, რომ მანდილოსანია საჭესთან და როგორ მართავს მანქანას. მე მაგასაც ვაკვირდები და თვითონ მანქანის მდგრადობასაც. ახალი RAV4. მოდი ვნახოთ და ერთად გავტესტოთ ეს ავტომობილი.
ახლა ამ რა ოთხზე მე მომწონს ეს ფრთები გადართვა, რომელიც შეგვიძლია მანუალით. აქაც გვაქვს ვიცი-ჩქარიანი კოლოფი. კი. რაც შეეხება TNG პლატფორმას, ეს არის ახალი Toyota Global Architecture, რომელიც ნიშნავს უფრო კარგ ადგილას არის სიმძიმის ცენტრი, უფრო მანევრირებად გრადია. და ამან მისცა მანქანას უფრო სპორტული შეხედულებაც და მართვის საშუალებაც. და ეს სარკე თუ მოყვება ყველა ავტომობილს, აი მე რაც ვიცი. ახლა მინდა ჩვენ მაყურებელს ვაჩვენო გადართვის დროს გვაქვს ჩვეულებრივი სარკე და როდესაც გადავrთავთ მაშინ მხოლოდ უკვე ირთვება კამერა. ეს იმისთვის შეიქმნა, რომ როცა საბარგული ან სავსეა ხო ან უკან რაღაც ხელსუშლის მძღოლს 2-3 მაღალი ადამიანი თუ ზის უკან ხედვა აღარ საქართველოს ხშირად ხდება თან ჩვენ არ ვართ ზომით პატარა ხალხი და გაცევა რო ხდება ხოლმე უკან გაიცი გავიხედო ეგ არ დაჭირდება ამ შემთხვევაში ნამდვილად არ დაგჭირდება მეორეა ის რომ შუშად შეიძლება ჭუჭყიანი იყოს და ბევრი სხვადასხვა ნიუანსი მარტო ის არის შიდა და შუში საწმენდით თუ გვაქვს უკან კი ეგ არის ეგეც არის მარტო ამ სიმერძე არ ვიქნებდი არ ვარ იცი თუ ის თუ გაჭუჭყიანდა მაშინ კამერაც სალაუნებურად ჭუჭყიანდება ბოლოს კი საკუთარ თავზე შევიგრძენით ნამდვილ უგზოობაში სიარულით. მოლოდინმა ყველას ყურს გადააჭერბა. Всё, perfect. მოხრუძე გვიჭირავს. უშვებთ. ჯერ გვიჭირავს, ჯერ შეესწავლეთ და უშვებთ. შეგვიძლია შევეხოთ და მანქანა წავიდა. უბრალოდ გავგადოთ. ახლა შეგვიძლია მოვუმატოთ, აი 45 60 75 იყოს კარგი. ამ სიჩქარით მივყვებით, შეგვიძლია საჭესაც გაუშვათ ხელი. როდესაც ის თეთრი წერტილები ხატია მანქანის უკან ნიშნავს, რომ საჭე გაყვება. თეთრი წერტილები ხედავს ალბათ ჩვენი მაყურებელი, საჭეც მოძრაობს, იმიტომ რომ ზუსტად გავართ წინა ავტომობილის უკან. აი ახლა მეუბნება რომ საჭეს მაინც მოკიდე ხელიო და მოკიდე ისევ გავუშვი. ფეხსაც არ ხმარობ და ამ შემთხვევაში მოხრუჯებს თვითონ. როდესაც ის თეთრი წერტილები ხატია მანქანის უკან ნიშნავს, რომ საჭე გაყვება. თეთრი წერტილები ხედავს ალბათ ჩვენი მაყურებელი. ახლა გააგრძელებს. ეხლა უბრალოდ გავააქტიუროთ ბოლო დაფიქსირებული სიზრე. ესე? კი ბატონო. და დაყვება. კი ბატონო. ისე თავისით ხედავთ მე მგონი რომ არ ვეხები არაფერს. აქსელერატორს გულისხმობ, არც მუხრუიც, არც გაზს და მანქანა თვითონ კრიფავს სიჩქარეს. მადლობა თქვენ. აუცარი ავტომობილია. მე არ ველოდი თუ ესეთი მაგარი იქნებოდა და ამ ყველაფრით მე მისიამოვნე. ახლა ადგილ Lane departure alert. ხაზზე გადასვლის. ანუ საჭე თვითონ გვეტყვის შემოგვაყენებს. როგორც კი მივახულდებით. ცოტა სიჩქარეს მომატოთ, იმიტომ 50-ს ჩამოწდა უკვე არაფერს არ იცის. კი ბატონო.
გვეტყვის რომ აღმოაჩინა ზოლი, ხო? ჯერ ვერ ხედავს. ჯერ ვერ, თუ მოსახვეში ვარ და საერთოდ მოძრაობები არის შესაძლებელი და და როგორც კი ჩავდგებით ორ ზოლს შორის. აი, დაინახავს 60-ით მეტი ვართ. აი. გავშტეს. ყველი არ ვიგიდე შემოგვაბრუნა. კი, შემოგვაბრუნა. ხო, ნაპირზე მიდის, რომ ზედმეტად არ. აი, კიდე გავედით, აი. კიდე. აბრუნდიო, კიდე იქით მიდის. ეხლა ვეღარ. განდიდი ხათრი გიმაქვს, მაგრამ უნდა მოვუხვიოთ. ეს ფუნქციაც ვიარეთ. შემდეგი მოგვა. დიდი მადლობა. მადლობა Toyota Caucasia-ს კარგი ორგანიზებისთვის და ლამაზი საღამოსთვის.